წარმოგიდგენიათ ბასტებობოს ქალაქში ერთი მიჩქმა მოთხმა ატეხილი. სიზმრების ქვეყნიდან ნამდვილი სიზმრების რეჟისორი მოგწანდა. ნახე რა წერია. ეს გოგოს თურმე სტუმრა სახლში ყავდა. გოგი ჩაქვია, იცი რა კარგი ტიპია. იცნობ? მან მოიგონა სიზმრები. კამერა, კამერა ნახე, სონიკი ქვია. კამერის ამბავი არ გამიგია. ამბობენ სინამდვილეს იღებს და სიზმრად გვაჩვენებსო. ვინც მოეწონება იქვე აჩვენებს. მე გადაიღებ და ფილმად აჩვენებსო. მიქმა მოთხმა სწორი აღმოჩნდა. სიზმრების რეჟისორი გოგიჩა ჩვენს ეკრანზე გამოჩნდა. შეხედე, შეხედე, როგორც ყოველთვის სონიკი მასწრებს მისავლებას. მაგრამ არ აუშავს, მე თავმდაბალი ვარ და თანაც საქმიანი. შენ რომ გეძინა მთელი დღე მე თეოსიზმას ვამონტაჟები. როგორი გამოვიდა და კარგი. ახლა მოდი ჯერ თეო და მისი ოჯახი გავაცნოთ საქართველოს. ეს ჩემი მამიკო ლევანია. ეს ჩემი დედიკო ინგა. ეს ჩემი ძამიკო დათურჩა. ეს კი ჩემი ბებიები და ბაბუები. ხომიხდება, საწყენია რომ გაზაფხულამდე ვერ ჩავიცმე. გოგიჩა სოთხარი რომ ჩემს აწვიმაზე სიზმარი მოიფიქროს, ვიდრე გაზაფხულია, სიზმარში ხომ შეიძლება. კარგი, შეკვეთა მიღებულია. ყურადღება. ახლა უნდა ითქვას საზეპირო. სურვილიც იმას აუხდეს, გულით ინატრებს ვინცა. მზად ხარ სონიკ? აიღოთ. კარგი, კარგი, აბა ვიწყებთ. შეიძლება ასეც მოხდეს, რომ როდესაც ერთ ქალაქში გადაუღებლად წვიმს, სხვა ქალაქში წვიმა ენატრებოდეთ. აი მაგალითად, შეხედეთ ამ ქალაქს. ისე წვიმს გადაუღებლად. ჭკაპ, ჭკუპ, ჭკაპ, ჭკუპ. აუ, არავინ მეთამაშება. ისმოდა ფანჯრის რაფასთან წვიმის წვეთების სკაპული. აუ, სათამაშოდ არავინ გამოვა ეზო ში. ბევრი საინტერესო თამაში ვიცი. გამოდით რა, ერთად ვითამაშოთ. გაუთავებლად სკაპნობდა წვიმის პატარა წვეთი. სამწუხაროა, მაგრამ მის იმ დილით არავის ესმოდა, რადგან ყველა სადღაც მიმალულიყო. ჩიტები ხისტოტების ქვეშ გარინდულიყვნენ, ფისო და ცუგა კიბის ქვეშ შემალულიყვნენ და წვიმის წვეთებს იქემალებოდნენ. არ დავსველდეთ. ამ დროს ადამიანებსაც იშვიათად შენიშნავდით ქუჩაში. დიდი ქოლგები გაეშალათ და ისე დადიოდნენ აქეთ იქით. უფრო სწორად, კი არ დადიოდნენ, დატყაპუნობდნენ. ტყაპ ტყუპ, ტყაპ და ტყუპ, თან ცდილობდნენ წვიმის წვეთებით ტანსაცმელი არ დაესველებინათ. ადამიანები როგორც ყოველთვის ძალიან საქმიანები იყვნენ. ამიტომ პატარა წვიმის წვეთთან სათამაშოდ როგორც ყოველთვის არავის ეცალა. ტყაპ ტყუპ, ტყაპ ტყუპ, ამ სადეჩქარება, ასე ყველა სადეჩქარება რა. ამ ქალმა ქოლღა გადასია, მგონი ჩემთან თამაში უნდა. თქვა წვიმის წვეთმა და ტყაპა ტყუპით მიწკაპუნა ქოლგიან ქალბატონთან. მაგრამ მისგან საყვედური მოისმინა. ისევ გაუთავებლად წვიმა, როდის უნდა გადაიღოს? დიახ, დიახ. ჩაილაპარაკა თავზე გაზეთ გადაყურებულმა კაცმა. და თან გზა სირბილი განაგრძო. მოიწვინა წვიმის წვეთი. სხვა ქალაქში კი გოგო თეო ახალთახალ საწვიმარს ხან სარკესთან მოირგებდა და ხან გაიხდიდა. მერე ფანჯარაში გაიხედავდა. მზე კი ისევ კაშკაშებდა. აუ, რა იქნება, ერთი წვიმის წვეთი მაინც ჩამოვარდეს ჩემთან სათამაშო. ნატრობდა თეო და ფანჯარასთან დაღონებული ელოდებოდა წვიმის წვეთს. რა არის ცხოვრება? ზოგს წვიმა უნდა, ზოგს ზაფხული. წვიმიან ქალაქში კი უეცრად ფანჯარა გამოაღეს. ჩხიკ ჩხუკ. ნედა ვინ იხედება ფანჯრიდან? წვიმის წვეთი საჩქაროდ მიწკაპუნა ფანჯრის რაფასთან, სადაც ძალიან მოწყენილი გოგონა დახვდა.
Ой, сулели ты, майсов, ща учере блад модис. А рада бавшим здесь на тамаши гуинда, ра? Тква гогонам, да панчара, састрапот мия джахунай. Чах! Ара-ара, а квегар кавчирдем, ам калакши сагма отвицуеме. Агар стамаши унат шепта, да агар цимгера. Рувицу де винме мелоде бахлаве мастан гавчне боди. Пикровда патарацу ими свети. Та дицу имаши, ненела и карге бода. Арта и джеребста, ама вет гэс. Амаве саадзе, Теос калакши, ერთი წვე მათ კი არ მოდიოდა. Რაღაც უნდა მოვიფიქრო, გადაწყვიტა თეო. საწერმაგიდასთან დაჯდა და წერა დაიწყო. წერილი ასე იწყებოდა. ძვირფასო ღრუბლება. ეგებ როგორმე ჩემს კალაქშიც მოფრინდე და ცოტა წვიმა მაინც მომიტანოთ. სურვილიც იმას აუხდეს, გულით ინატრებს ვინცა. ზღაპარი გრძელდება. Мере теом цერილისგან თვითფრინავი გააკეთა. Панჯარასთან მივიდა და ღრუბლებისკენ გამოშვა. ღრუბლების სახელმწიფოში კი საქმიანი ფოსფოსი იყო. Წვიმის თვითფრინავები გასაფრენად იყვნენ მზად წვიმის ქალაქის აეროპორტებში. Ამ დროს მხოლოდ პატარა წვეთი იყო მოწყენილი. იჯდა და ფიქრობდა. ვის უნდა ჩემთან თამაში? Არავის. უეცრად რაღაც შრიალის ხმა გაისმა. Мартла დაიშრიალა რაღაცამ და პატარა წვიმის წვეთის წინ ქაღალდის თვითფრინავე დაეშვა. წვიმის წვეთმა ხან აქეთ აღედა, ხან იქით. ბოლოს კი წარწერაში ამჩნია: საქართველო. საინტერესოა ეს წერილი საქართველოდანა? ნეტავ ვინ გამოგზავნა აქ წვიმის ქალაქში? ალბათ მიხვდით, რომ ეს თეოს გამოგზავნილი წერილ თვითფრინავი იყო. ოხარია. ხო კამერა, მაგრამ რკინის გული კი არა, კეთილი გული აქვს. ხო, ვიცი, ამ მომენტს ელის ჩვენი მაყურებელიც და შენც. ნახეთ წვიმის წვეთისა და თეოს შეხვედრა. სრულდება თოცნებები კარგ ბავშვებს და მეოცნებე წვიმის წვეთებს. ეს მხატვრული გამოთქმა, შენ ამას ვერ გაიგებ. მეოცნებე წვიმის წვეთი. რა კარგად მოვიფიქრე? შეგიძლია ჩაიწერო და როცა ლაპარაკს დაიწყებ, შენ თქვა. ამასობაში ჩვენი ზღაპარი დამთავრდა. ხო, რა თქმა უნდა, მახსოვს სონიკ, რომ თეოს ოჯახმა ოჯახური სიმღერა უნდა გვიმღეროს. ყურადღებით, თქვენს წინაშია თოთაძეების ოჯახი. შუშუნა წვიმა მოვიდა, დიდი მინდორი დანამა. დანამა, დიდი მინდორი დანამა. ვინ ჩ
Argia, mai îți o să fac cartul în singură. Ina, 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 Ina. Ise sonic, razi v picrobici. Rad rostat ui mari ciuke bai cu am șua zamtaci. Cenița de sandros, aștept și zis mari piruelat gavaket. Ia, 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 ia. Raz gauge pa madamiene v cemo sonic. Idem ჩვენ ზეითვენ სიზმარეთში ყველაფერი შეიძლება მოხდესო. არადა ჩვენთან სიზმარეთში ყველაფერი გაცილებით მოწესრიგებულია. აა! აბა, სიფხიზლეც მაყურებელო. გეყოთ სიფხიზლე. ძილის დრო მოვიდა. აი. ძილისა. ძილი ნებისაო.